სადღესასწაულო დღეების შემდეგ კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა დღითი დღე იზრდება. ეპიდემიოლოგები პანდემიის ისტორიაში ინფიცირებას ყველაზე მაღალი ციფრების დაფიქსირებას ვარაუდობენ. როგორ უნდა გაუმკლავდეს ქვეყანა მეექვსე ტალღას და რამდენად საშიშია კორონავირუსის ომიკრონ შტამი? ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე სასაუბროდ დღეს ტილიშოუს სტუმარია ალერგოლოგ იმუნოლოგი ბიზინა კულუმბეგოვი, რომელსაც ვთხოვთ, რომ მობრძანდეს სტუდიაში. ბიზინა, გთხოვ. ბიზინა, დილამშვიდობის. დიდი მადლობა, რომ მოიცალე ჩვენთვის. მაგრამ როგორ გიქცოვისთვის მადლობ. ძალიან გვიყვარს შენი სტუმრობა და მე ერთი სტუმრობა. კარგად გამოიყურები ძალიან. როდი სახალისო და რაღაც სხვა თემებზე მოხვალ ხოლმე ჩვენთა სტუმრა. იმედია დადგება მალე ერთდროც. იმედი მაქვს. დადგება მალე როგორ ალერგია. ეს რომ დამთავრდება ეს ყველაფერი. მე დავკოცნოთ ერთმანეთს. და როდის დამთავრდება? ამის პირობა მოგვიწევს. როგორ გონია, მალე დადგება ეს რომ? მოდი ჯერა ომიკრონია მალე დადგება. ომიკრონი როდის არის რამ ხელა აფიქსი. ამას ვერ მომბობ. ომიკრონი ვახსენეთ და რაღაცნაირად ის არის უკვე ყოველდღიურობაში ეს სიტყვაც რაღაცა ჩვენი ნაწილი გახდა, როგორც პანდემია და კორონავირუსი. მოდი პირველ რიგში ვთქვათ, რა განსხვავებაა ომიკრონსა და სხვა შტამებს შორის, რა მოლოდინები უნდა გქონდეს ჩვენ, იმიტომ რომ ბევრი ვარაუდი თუ რაღაც არსებობს გამოთქმული, მაგრამ რა თქმა უნდა, შენი აზრი ყოველთვის მნიშვნელოვანია, ამიტომ გისმენ შენი. ნუ ერთი არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ესეც არის კორონავირუსი და მისი მოდიფიკაცია და შტამი. ჩვენ ბევრ რესპირაციულ ვირუსებს ვიცნობთ, ბუნებრივია, რომელიც ჩვენთან ერთად ცხოვრობენ უკვე საუკუნეების განმავლობაში. მაგრამ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და სერიოზული ვირუსი კორონა ეპოქამდე, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს იყო გრიპის ვირუსი, რომელსაც ძალიან ბევრი მილიონობით ადამიანის სიცოცხლე წაუღია კაცობრიობის ისტორიაში, ბევრი ეპიდემიური აფეთქების მიზეზი გამხდა. ეხლა თუ ჩვენ შევხედავთ, დღეს მონაცემები არ არის ძალიან ისეთი დახუნძული და ბევრი, მაინც სიმწირეს განვიცდით მონაცემების ომიკრონთან მიმართებაში, რა შესაძლებლობები აქვს ამ ვირუსს და როგორ აისახება ამა თუ იმ ქვეყანაში და ზოგადად პლანეტარულად რას დაატრიალებს ეს ვირუსი. გამომდინარე იქიდან, რომ ბევრ ქვეყანაში ვთქვათ, გადატანილი ინფექციის წილი ბევრია მოსახლეობაში, ზოგიერთ ქვეყანაში ვაქცინაციის წილი უფრო მეტია. აი, რასთან არის ეს დაკავშირებული, იმის მიმდინარეობის თავისებურებები, ბოლომდე ეს კვანძები გახსნილი არ არის სულფასოვნად, მოდი ესე ვთქვა. იმიტომ რომ დრო არის ცოტა. დრო არის ცოტა. დღეს რაც ვიცით, ჩვენ რეალობა არის ერთი, რომ ომიკრონი არის ცალსახად სწრაფად გადამდები ინფექცია, ვიდრე მისი წინამორბედი იყო თუ დელტა ვარიანტი. მაგრამ ამავე დროს მას ესეც გამოკვეთილია, რომ შემცირებული აქვს ძიმე დაავადების მიმდინარეობის და სიკვდილობის მაჩვენებელიც. მაგრამ სადამდე კიდევ ერთხელ ამბობ და რა ხარისხით და რა პროცენტით, კიდევ ერთხელ ძალიან ვარირებს ეს მონაცემები. სადღაც 50%-ია, სადღაც 60%-ია, სადღაც კიდევ უფრო ნაკლებია. ამიტომ ამის თქმა ძალიან რთულია, მაგრამ ერთი რამ ვიცით, აი თქვათ ავიღოთ ყველაზე ასე თქვათ ოპტიმიストური ვარიანტზე ვისაუბროთ, ხო? აი მიცეთ ჩვენს თავს ამის უკრება. ყველაზე ოპტიმიストური ვარიანტითაც კი, თუ დელტა ვარიანტის დროს 1000 დაავადებული ადამიანი და 10 ადამიანის საშუალოდ ლეტალობა იყო მოსალოდნელი, ანუ 1%-იან. ომიკრონთან მიმართებაში დაახლოებით ეს არის 1 ადამიანზე ჩამოსული, ანუ 0.1%-ზე. 0.1%-ი არის, კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არ არის დოგმა და შეიძლება შეიცვალოს უკეთესობისკენ, ან უარესობა, მინდა რომ უკეთესობისკენ. მუტაციას განიცდის ისეთ ადამიანებს. მაგრამ თავი ის არის, რომ ეს 0.1%-ი არის სწორედ გრიპის ლეტალობის მაჩვენებელი. ამიტომ გრიპზე უფრო მსუბუქი არ გამხდარა. ხო, გრიპი იყო დაავადება, იმიტომ დავიწყე შესავალი, რომელსაც წინამდე ქართველოს ვაქცინა, რომელიც ყველას ეშინია, იმიტომ 100,000-ობით ადამიანს და ასაკოვან ადამიანს შეიწირავდა და მოწყულადები ვინც იყო ჯანმრთელობის მხრივ. ამიტომ ომიკრონი არის ძალიან სერიოზული და მეორე მხრივ აი სწრაფი გავრცელება რა რისკების ეძახე გვაყენებს. თქვათ, ჰოსპიტალიზაციის სექტორის გადატვირთვის რისკები ავიღოთ ახლა ჩვენ, რომ ყველამ ეს კარგად გაიაზროს. აი დღეს თუ შევხედავ ჩვენ საშუალოდ და თუ არ ვწდები გუშინდელი მონაცემით 55000 ადამიანი ახლა აქტიურად ავად საქართველოში, ვისაც დადასტურებული აქვს ეს ინფექცია. ხო. დაახლოებით 10% ამ ადამიანების, ნუ კლინიკაში არიან მოთავსებულები, ანუ 4200 ადამიანი. ომიკრონი აჩვენებს, რომ დაახლოებით საშუალო ციფრი, ვისაც ჰოსპიტალიზაცია დასჭირდება, არის 5%. ანუ ნახევრდება 50%-ით. მოდი უხეშად ესე ვთქვათ. მაგრამ რა არის რისკი? თუ ჩვენ დღეში გვექნება 15 და 20000 შემთხვევა, 10 დღე უნდა ადამიანის გამოჯამრთელებას, ანუ აქტიური შემთხვევები დაგვიგროვდეს პოტენციურად შესაძლებელი 150000. სიგიჟე. ამის 5% არის 7500 და 8000 ადამიანი. 8000 ადამიანის ჰოსპიტალში მართვა. იცით როგორი ტვირთია ეს? შეუძლებელია ამ ქვეყანაში.
თითქმის არ ყოფილა პიკის დროს 7000 იყო, როცა ჩვენ სერიოზული ტალღები ჰქონდა. ამიტომაც შეიძლება იყოს მსუბუქი თავისი შინაარსით, მაგრამ დროის მცირე მონაკვეთში ბევრი ადამიანის ავად გახტომა, აი შემცირებული ჰოსპიტალიზაციის პროცენტის მიუხედავად, აბსოლუტურ ციფრებში მაინც დიდი რაოდენობით ადამიანს დააჭირვებს კლინიკაში მოხვედრას. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ არ ვიძახოთ, რომ მსუბუქია, მსუბუქია, მსუბუქია. კარგია, რომ ეს მსუბუქია, მაგრამ ეს განსაცდელი, გარკვეულწილად რაც წინ გვაქვს ჩვენ ნახევარი ორი თვის განმავლობაში, ეს სწორად უნდა გვესმოდეს და რაღაც გზები არსებობს, რომ მეტნაკლებად ეს შეიძლება, ასე ვთქვათ, დაუპირისპირდეთ ამას და ამაზეც ალბათ ვისაუბრებთ. ინფექციების შემთხვევები ძალიან გაზრდილია, ხო მართალია? და მაინტერესებს, აი მაგალითად დელტა შტამი თუ აქვს გადატანილი ადამიანს, შეიძლება ომიკრონი დაემართო? თან მალევე. მალევე, ხო. ან არის ეს იმუნიტეტი? ამის გამოცდილებაც აი სანაცნობოშიც არსებობს. კი, კი, და ამისი დაბრუნება თუ არა, მაინტერესებს. რა, ერთი თვის წინ გადატანილი გავიგე. ჩვენ ყველა ახალი შტამი სატო გვეშინია, სწრაფად ცვლდება თუ არა ვიდრე წინამორბედი, კლინიკური მიმდინარეობა მსუბუქი აქვს თუ მძიმე აქვს. და არსებული იმუნიტეტს, რომელიც შევიძინეთ ხელოვნურად ამას ვაქცინაცია ქვია, ბუნებრივად ემალება თუ არა. ამ კითხვებზე პასუხს თუ შევხედავთ, აი ბოლოდან, რადგანაც ეს კითხვიდან გამომდინარეობს, თქვენი კითხვიდან, 50% არის რისკი გადატანილ ინფექციის მქონე ადამიანს დაემართოს ძველი იმუნიტეტის მქონე პირს. ეს ძალიან სერიოზული. დიახ, 52. დაახლოებით 5ჯერ მომატებულია ჩვენი ქვეყნის მონაცემით ამას აჩვენებს, რომ 17% არის ინფიცირების რისკი, როცა 3% ეს არ აღემატებოდა. და მსოფლიოშიც ესეთია სტატისტიკა. ამიტომ რასაკვირველია, რაც უფრო მეტი დრო გადის და 60 დღე და მეტია დაავადების გადატანიდან, რა თქმა უნდა ეს რისკები კიდევ უფრო იზრდება ეს პროცენტები. და ვაქცინაციიდანაც, თქვათ 90 დღე და მეტი, ანუ 3 თვე და მეტი, რა თქმა უნდა იზრდება. ამიტომაც არის ღონისძიებები, თქვათ ვაქცინაციასთან მიმართებაში, ვინც ვაქცინირებულია მესამე დოზის, ანუ 3 თვის მერე ბოლო დოზიდან ბუსტერული დოზის დამატება, აქ ეს უკვე მკვეთრად ზრდის დაცვის მაჩვენებლებს და ეს დამნიშნულოვანი. ვიძინე, ომიკრონ შტამის გადატანის შემდეგ რამდენად მყარი იმუნიტეტი რჩება? ამაზე ვარაუდით თუ შეგვიძლია საუბარი, იმიტომ რომ ბევრი ვერსია გავრცელდა, რომ შესაძლოა იმუნიტეტი საერთოდ არ ტოვებდეს. და ხშირ შემთხვევაში PCR-იც რამდენიმე ხო, ესეთი ხო, გაკეთების შემდეგ აჩვენებს. ბევრი წერდა, მე ვკითხულობდი რაღაც, რომ მესამე ტესტზე ამომივარდა ომიკრონი. ვიღაცა ამბობდა, რომ ყველაფერი სიმპტომი აქვს, მაგრამ საერთოდ არ ამომ. ხო, ეს რას რა. ხო, ეხა ეს აკითხები კიდევ ერთხელ ამბობ, ეს განსაკუთრებით ომიკრონის იმუნური სისტემის სიმყარე არ არის, ეს ასე ვთქვათ, დაზუსტებული და ვარაუდების დონეზე ძალიან რთული ამის თქმა. უბრალოდ ერთი შეიძლება ჰიპოთეტურად თუ გავყვებით, ჩვენ არ არსებობს ინფექციური აგენტი, რომელიც რაღაც ტიპის იმუნიტეტს არ ტოვებდეს ორგანიზმში და უკვალოდ ჩაიაროს. მსგავსი რამ უბრალოდ შეუძლებელია. მაგრამ ეს რამდენად აისახება, რომ ვთქვათ, რეინფიცირების რისკები დროში შემოკლდება თუ ხანგრძლივი იქნება, აი ამას დროს ჭირდება და მეტი აქ პასუხი უბრალოდ ვერი არსებობს. ეს გამოჩნდება 9 წლის შემდგომ. ხო? ამიტომ ეს არ რთულია. რაც შეეხება ხა ტესტების სისტემას, თვითონ ამომცნობი ეს გენეტიკური რაღაც მონიშნული უბნები ვირუსმა ისე არ შეიცვალა სახეობა, რომ PCR ტესტი ვერ ცნობდეს ამ ვირუსს. აჰა. ვირუსი აქვს ძალიან დიდი გენომური შენება, 30000 ნუკლეოტიდისგან, ანუ ამბანის 120-დან შედგება და რაღაც გენეტიკური თანმიმდევრობა ყველა მისი ფრაგმენტიდან არის აღებული, რომ ალბათობა, რომ მე ამასთან ამაქვს თუ არა საქმე, ლაბორატორიულ ტესტს არ შეეშალოს. ამიტომ spike ცილაში მიმდინარე თავარი მუტაცია, რამაც ომიკრონი წარმოქმნა, არნიშნავს, რომ მან ისე დაკარგა სახერო PCR-ის ვერ ცნობდეს. ამიტომ იმის თქმა მინდა, რომ PCR-ს 10%-იანი ცდომილება ყოველთვის ქონდა ყველა შტამის დროს. აქ ლაპარაკია, რომ შეიძლება ვერ მივიდეს იქ ლაბორატორიამდე საერთოდ ვირუსის ნიმუში, რაც მერე ლაბორატორიულმა მანქანამ უნდა გაამრავლოს, ანუ აღების ტექნიკაზე და ბევრ ნიუანსზეა დამოკიდებული. ამიტომ 10% შეიძლება ტესტი ყოველთვის იყოს ცრუ უარყოფითი, ანუ მე მქონდეს ინფექცია და მაინც ცრუ საჩვენებდეს, იმიტომ რომ ვერ მივიდა მანქანამდე, თუ შეიძლება ასე თქვას, და ლაბორატორიამდე ეს სწორად აღებული ნიმუში და ბევრი სხვა ნიუანსი. ამიტომ აქ მთავარია, რომ კლინიკური სიმპტომები ჩვენ გვაქვს, უნდა დავრჩეთ სახში. აი ზუსტად. ეს არის მთავარი ამბავი. არა აქვს დღეს მნიშვნელობა, მე რინოვირუსი მექნება, რესპირაციული სინციტიალური გრიპის ვირუსი თუ ომიკრონი თუ დელტა კრონი. ჩვენ უნდა დავრჩეთ სახში, როცა სიმპტომები გვაქვს და ეხლა დანარჩენ თუ კონტაქტი ვარ და არ მივლინდება, ისედაც ეხლა ეს გამარტივებულია და ალბათ ამაზეც ვიტყვით ორ შაბათიდან შედის ძალაში ეს იზოლაციისა და каранტინის ახალი წესები. კი ბატონო, ბიზინა, შეიძლება ორი შტამი ერთდროულად დაემართოს ადამიანს, აი დელტა და ომიკრონი მაგალითად. თეორიული ჰიპოთეტური შესაძლებლობა მის არსებობს, ეხლა მაგათად ისრაელში აღწერეს ადამიანი, რომელსაც დაემართა ფლუ, ანუ გრიპი და კორონა ერთად, ამიტომ ეს ასე ვთქვათ, ეს ესეც კი არის შესაძლებელი, რომ
განსხვავებული სახეობის ვირუსები და პანდემიაზე რა ლაპარაკობდნენ. პანდემია იყო, როცა ქვეყანაში ერთდროულად იქნება გრიპისა და ამის პანდემია, მაგრამ აქ იყო ადამიანები, რომელსაც ფლურონა დაარქვეს, ანუ ფლუ და კორონა ერთად იყო, ანუ გრიპი და კორონა. ხო და აი რაც შეეხება გიორგიც მოსულა. რაც შეეხება იზოლაციის ამბებს, სიმპტომ როგორც ვიცით 17 იანვრიდან იცვლება, ხო? რეგულაციები, სხვადასხვა ქვეყანას სხვადასხვა გამოცდილება აქვს. ამერიკაზე გავიგეთ რომ რაღაცა 5-დღიანი იზოლაციის წესები აქვს ჩვენთან, როგორ მოხდება? ჩვენთან წერას წარმოვიდგინე, ასე ვთქვათ, პროექტი რაც არსებობს, შეიძლება მან რაღაც მინიმალური კორექტირება განიცადოს, ამიტომ 17-ს უნდა დაველოდოთ, ანუ ორშაბათს ეს ოფიციალურად გამოქვეყნდება. მარტივად შეიძლება ითქვას, რომ 8 დღემდე მცირდება ეს პერიოდი ჩვენს ქვეყანაში და მე ადამიანს ევალდებულება შემდგომი 5 დღე პირბადი სტარება. რა ცოტა გვიჭირს ჩვენ საქართველოსში სამწუხაროდ 35% არ აღემატება და როცა ამბობდით რომ შეგვიძლია ჩვენ ციფრები შევცვალოთ ეს მოლოდინი რაც გვაქვს ცუდი შემთხვევების რაოდენობის ზრდის ყველა პროგნოზირებადი ინსტიტუტი გვეუბნება რომ თუ 80% იქნება პირველი სტარების მაჩვენებელი აი ეს დრამატული ციფრები განახევრდება ჩვენს ქვეყანაში ავტომატურად გადაცემის ასე ვთქვათ ეს დრამატული ციფრები 15 და 20000 გამოვლენილი თორე შეიძლება რეალურად მოცირკულირება დღეში იყოს 60000 შემთხვევა და თუ იქნება 80% ეს ჩამოდის 30000-ზე ნუ გამოვლენილი 8000 და ამიტომაც ეს 8 დღემდე შემცირდება და ყველაზე მნიშვნელოვანი ასევის გახლავთ რომ თუ კონტაქტი იყო ადამიანი საერთო თქვათ და უშუალო კონტაქტის დეფინიციაში თუ ისთავსდება ორჯერადად თუ აცრილი ან ბუსტერული დოზა აქვს გაკეთებული 14 დღე თუ გავიდა ამ ვაქცინაციიდან არა უმეტეს 90 დღისა ამ ადამიანს არავითარი იზოლაცია არ ევალდებულება ის თავისუფლდება ამ ასე თქვათ საჭიროებისგან ეს არის ძირითადები და სხვა ნიუანსური ჩაშლები ორშაბათს იქნება ცელდება ალბათ მხოლოდ პირბადი სტარება ხო ამ შემთხვევაში და ერთი კითხვაც მაქვს აი ბუსტერის გაკეთების შემთხვევაში ეს მართალია თუ მითია რომ რაღაცა ორი პირველი ორი კვირა სუსტი გაქვს უფრო იმუნიტეტი და რაღაცა უნდა მოერიდო გარეთ ან მართალია ეს ყველაფერი თუ არა და უბრალოდ ეს იმას ნიშნავს რომ ორ კვირაში იმუნიტეტი გამომუშავდება მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ დღეს თუ გარეთ გახვედი აუცილებლად გადაგედება კორონა ანუ იმდენად სუსტია არ ნიშნავს იმუნიტეტის დასუსტებას ვაქცინაცია არ იწვევს ეს არის მოარიფი და ხმა ეს აბსოლუტურად სიმართლეს არ შეესაბამება ერთადერთი თუ ადამიანს ახლა მე დღეს გავიკეთე ნემსი მხარში და გარეთ გავედი და მგონია რომ დაცული ვარ და ამით მოვდუნდები და მოვეშვები უნდა ესეც არ არის თავიდან არ უნდა ამოიღო ეს ინფორმაცია რომ 10-14 დღე არავით არის დაცული არ ახარ ხო ამიტომ აი ამ დროს ხდება სწორედ ინფიცირება რომ და ადამიანებს რაღაცა სითამამის განცდა უჩნდებათ იგივე კონტაქტები და ასე შემდგომ ასე ვთქვათ უფრო თამამი იმუნიტეტის დაქვეითებას არც ერთი არც რა არავით არ შემთხვევაში იმუნიტეტი არის ძალიან გლობალური და ფართო და ასე ვთქვათ ერთი ვირუსული აგენტის მიმართ გაკეთებული ვაქცინა არ შეიძლება რომ იმუნიტეტს ასუსტებდეს. ესეთი რამ არ ხდება უბრალოდ. კი ბატონო. ომიკრონის სიმპტომები რა არის? ბიზნესი და განსხვავებული არის. რა მაინტერესებს? არის თუ არა რაიმე დაკვირვება ან კვლევა იმაზე, რამდენ პროცენტს შეადგენს ახლა ინფიცირებულთა რაოდენობაში ომიკრონი და შესაძლებელია თუ არა რომ სულ მალე გახდეს ის დომინანტი შტამი? ხა ჩვენ გვაქვს ოფიციალური მონაცემები, რასაც დაავადებათა კონტროლის ცენტრის მეშვეურები აღწელებენ და ძირითადად როგორც ისინი ამბობენ, საეჭო შემთხვევების გაანალიზების შემდგომ და მე ექსტრაპოლირებას უკეთებენ მოდელირებით, თბილისში ეს არის 60% და მთლიანი ქვეყნის მასშტაბით დაახლოებით 40-დან 50%-ამდე. ანუ მოდი ესე ვთქვათ, ქვეყანაში მოცირკულირე თლიანი შემთხვევების ნახევარი ეხლა არის ომიკრონი, უხეში დათვლით, თუმცა მისი გაორმაგება ხდება ძალიან სწრაფად, საშუალოდ 1-ნახევრიდან 3 დღეში ერთხელ. ამიტომ ძალიან ბევრი არ დააგვიანდება, როცა ქვეყანაში ყველა ახალი შემთხვევა იქნება ომიკრონი და ეს იქნება ალბათ მაქსიმუმ 10 დღე, 14 დღე, მეტი ამას არ დასჭირდება. ესეთი მოსაზრებაც არსებობს, რომ ომიკრონი არის პანდემიის ბოლო რაღაცა თითქოს კუდის მოქმედება და ეს გადავა ენდემიაში. ანუ ეს რაღაცა ისეთი პროგნოზია. ესეც არის პოზიტიური მოლოდინი. ხო, ესეც არის პოზიტიური მოლოდინი, გამომდინარე იქიდან, რომ ომიკრონს აქვს, ასე ვთქვათ, ხანძრისებური გავრცელების პოტენციალი. აი როგორც ჰანს კლუგემ თქვა ევროპული დირექტორ ევროპული ნაწილის დირექტორმა ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის რამოდენიმე კვირაში ევროპის მოსახლეობის ნახევარს უკვე ექნება ომიკრონი გადატანილი 300 მილიონი მოსახლე. ჯოგური იმუნიტეტზეა საუბარი. აი პრაქტიკულად ისეა, მაგრამ ეხა აქ ზოგადად რა არის? ესპანეთმა ხო თქვა რომ ხო ესპანეთმაც თქვა რაღაცა ამ თვალსაზრისით თქვა რომ ხო უკვე გამოცნობილი ყავს ჩვენ ვირუსი, ვიცით ვიცი ქცევის მანერა შესუსტებულია, ხალხი ვაქცინირებული ყავს, წამლებიც ასე თუ ისე რაღაცა არსენალი გაჩნდა და ამიტომ მოდი გრიპის მაგვარი მიდევნება გავაკეთოთ და არ აღრიცხოთ ახლა ის რამდენი სურდო აქ ჩვენ ხوادრე არ ვეძებდით ამ ვირუსის მატარებლები ვიყავით. მე რა 80%-იანი აცრა. ხო, ქვეყანა ეძებდა კლინიკაში რომ მოხვდა, რატომ მოხვდა ადამიანი? სხვა გრიპის ვირუსი აქვს თუ ომიკრონი? ეს არის მისი ასე თქვა შეთავაზება. თუმცა ერთი ნიუანსია რომ
ვირუს რაც მეტი ადამიანის მასპინძლის გამოცვლა შეუძლია, აი ჰიპოთეტურად ახალი მუტაციის გაჩენის შესაძლებლობა მას ამით კიდე ეზრდება. ამიტომ ეხა ჩვენ ხო ვიცით რომ გრიპის ვირუსი ესპანური გრიპიდან 1918 წლიდან დაწყებული, მე 50-იან წლებში მე კიდე იყო პანდემიები. ამიტომ არ გამოირიცხება რომ თუ იცირკული რამ ვირუსმა შეიძლება რაღაც პირობითად ამბობ 2025 წელს სხვა აგრესიული შტამით მოგვევლინოს კიდე. ხო, გამოდის რომ ასე არ წასულა ხო და უბრალოდ სახე იცვალა. ეს არის აქ თავარი ამბავი. ამიტომ თლათ ესე ვერ ვდუნდებით ხო მე. შეიძლება ეს იყოს რაღაც ეტაპზე ხა შეგვასვენოს, გადავიტანოთ 1-8 თვე და მე რაღაცნაირად კიდე სხვანაირად მოიქცეს. ამიტომ აი რაღაცა ესე უნდა ვადაპტირდეთ მასთან, სხვა გამოსავალი არ არის ამ ეტაპისთვის და დანარჩენი პრეპარატებზეც მინდა ვთქვა, ძალიან მნიშვნელოვანია გუშინიყო შეხვედრა ექსპერტებთან, ახალ მინისტრთან გაცნობიტი და მას უნდა და ინფორმაცია თითოეული ჩვენგანისგან მოესმინა და ძალიან კარგი შეხვედრა იყო, მე ესე ვფიქრობ და იქ ბევრ რაღაცაზე იყო სიახლეზე საუბარი, თქვა როგორ შეიძლება ჩვენ რა შეიძლება გავაკეთოთ და დაუპირისპირდეთ ამ შესაძლო რისკებს და ბევრი პრეპარატია დღეს რომელიც უკვე მსოფლიოში ხა ჩვენ ვიცით ეს მოლნოპირავირი, პალქსოვიდი, აბები რომელიც ხა ძალიან სწრაფად ქვეყანას ვერ ექნება, მაგრამ თუ ვინმეს ექნება მსოფლიოში პირველ 10 ქვეყნებს შორის ჩვენი ქვეყანაც იქნება, მაგრამ შეიძლება ეს იყოს 2 კვირაში, 3 კვირაში, შეიძლება იყოს 1 თვეში და 2 თვეში, ზუსტი ციფრის თქმა შეუძლებელია. ერთი რაც ჩვენ ვიცით, აი ბატონმა თენგიზ ერცოზემ გუშინ შემდგომ ბრიფინგზეც აღნიშნა, რომ აი ძალიან სერიოზული ცვლილება მოხდა რემდესივირი ყველა მისის ანტივირუსული პრეპარატი. და რადგანაც ეს გაჟღერდა ესე ფართომასებში, კიდევ ერთხელ მინდა რომ ამაზე ყურადღება გამომახვილოთ. რემდესივირი იყო პრეპარატი და არის, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები იყენებს ძალიან უკვე დაწყებისს, ასე ვთქვათ, დღიდან როგორც კი FDA-ი გადაუდებელი გამოყენების უფლება მისცა და ჩვენი ქვეყანაც იყენებს. მაგრამ მას ჰქონდა ჩვენება ესეთი, ადამიანს უკეთდებოდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის იყო ჟანგვად დამოკიდებული და თუ ის იყო კლინიკაში. აი სულ რამოდენიმე კვირის წინ გამოქვეყნდა ორმაგი ბრმა რანდომიზირებული, ეს არის ყველაზე მაღალი პილოტაჟი სამედიცინო კვლევების, სადაც ნახეს, რომ თუ 60 წელზე მეტი ასაკის ადამიანია, არისკის დაავადება აქვს ასაკისა და მიუხედავად, ან გულ-სისხლის სისტემა აწუხებს, ან ონკოლოგია აქვს, თუ ამ ადამიანს დაავადების დაწყებიდან პირველ 8 დღეში, სანამ დამძიმდება, რემდესივირ 3 დღით, კურნალობის კურსი ადრე იყო 5 დღიანი. აქ არის უკვე პრევენციული გამოყენება მისი. გამოვიყენებთ 87%-ით ამ ადამიანს ასწდება ჰოსპიტალში მოხვედრა. ო, რა კარგი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს რემდესივირი ძალიან ხელმისაწვდომია ჩვენს ქვეყანაში და ბევრი ექიმი არიყენებს და ბევრი ჰოსპიტალი. ამიტომ ასეთმა ადამიანებმა ეხა ერთადერთი გამოსავალი, აი დროის ამ მოკლე მონაკვეთში, ჩვენ რომ შევამციროთ ჰოსპიტალში პაციენტების მოხვედრის შანსი და ვთქვათ, მათ შევამციროთ მინიმუმამდე ჩამოუყანოთ ჰოსპიტალიზაციისა და სიკვდილობის მაჩვენებელი, აი სწორედ არის ამ რემდესივირის გამოყენება, რადგან გვინდა რომ კიდევ ერთხელ სახლის პირობებში არის შესაძლებელი. აი ეხლა ცოტა ეს არის ლოჯისტიკური სირთულე. ეს ინტრავენურად გადასხმის პრეპარატია, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს ხდება. დღის სტაციონარში მიდიან ესეთი რისკის ადამიანები, რამოდენიმე საათი, საათნახევარი გადასხმის ეგრეთ წოდებული ადმინისტრება მოხდება და მერე სახლში მიდიან. მეორე დღეს მოდიან, ისევ სახლში წავლა. ჩვენთან ამის ორგანიზებას ჯერჯერობით ალბათ ამას ლოჯისტიკურად ქვეყანა ასე ვთქვათ დაალაგებს, რომ ზუსტად ვიცოდეთ რამდენი დღიანი ჰოსპიტალიზაცია იქნება, ან იქნება დღის სტაციონარი მისვლა და მერე სახლში დაბრუნება. მაგრამ ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ პრევენციული ესეთი 87%-იანი ეფექტი დაუდასტურდა ამ წამას, რომელიც გვაქვს შეიძლება ითქვას ულიმიტო ხელმისაწვდომობის ჩვენს ქვეყანაში. მინდია რომ ამის ლოჯისტიკა კარგად მოხდება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა და ჯანმრთელობა. ზოგადად ყველაფრისთვის. ყველაფრისთვის, რასაც ჩვენთვის აკეთებ. ნამდვილად. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი არსებობა ჩვენთვის. კი, ჯანმრთელობას გისურვებ და ბედნიერ წელს. თან ყოველთვის იმედის მომცემია ხო? კი, კი, იმედის. არ უყვარს დრამატიზირება ყოველთვის რეალისტურად და იმედის მომცემად განვიხილოთ. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. კიდევ. დიდი მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის.